თაში გასეირნება გადაწყვეტეთ. გვიყვარს ხედიანი. სულ თავგადასავლებს ვეძებთ ხოლმე. იმ დღეს ამინდმა ძალიან შეგვაშინა. Წამოსვლა გადაწყვეტეთ, მაგრამ ძლიერი წვიმა წამოვიდა და სადღაც ხევში ჩავჩით. Telefonii ari cerda da sofelit shorsi po chvenga. Uetsrat filmebshi rogorc xteba kholme ketili katsi gamochnda. Metqeve iqo. Patarat bilkovshi tskhovrobda. Chveni stumroba zalyan gaukharda da kargadats gvimas pinzla. Ert-erti sauketeso tavgadasavali iqo. Tsamosla agar gvindoda. Sheni tskhovrebis istoria. Sedazeni. Abara. Აბაზანის კვირეული გორგიაში, შემრევი 13 ლარი და 90 თეთრიდან, საშხაპე სისტემა 59 ლარი და 90 თეთრიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. აბაზანის კვირეული გორგიაში, კაფელ მეთლახი 11 ლარი და 90 თეთრიდან, გრანიტი 14 ლარი და 90 თეთრიდან. გორგია ყველაზე იაფი ჰიპერმარკეტი. გახდი მეტი ვიდრე მაყურებელი. Gatarem soplio championati Liderbet-tan ertat. Da moige saotsnebu automobilebi. Liderbeti, qoveltvis lideri. Abazanis kvireuli Gorgiashi, khelsabani pekhit 37 lari da 90 tetridan. Abazanis aveji 167 laridan. Gorgia qvelaze iapi hipermarketi. Შეიძინე ჰიტაჩის მაცივრები ფასდაკლებით Elite Electronics-ში. Მიიღე 300 ლარამდე ვაუჩერი და შეავსი ახალი მაცივარი ახალი პროდუქტებით. Abazanis kvireuli Gorgiashi, kutkhis abazana 169 laridan, sashkhape kabina 249 laridan. Gorgia qvelaze iapi hipermarketi. Zedazenis ludis da limonatis ertoblivi grandiozuli gatamasheba. Sheidzine Zedazenis limonatis da ludis erti, orian ornakhevriani formatis shebutvebi da aghmoochinet tavsakhurshi superprizi. 10 2018 tslis Toyota Corolla. Zedazeni. Abara. Gahti meti vidre maqurebeli. Gaatarem soplio championati Liderbet-tan ertat. Da moige saotsnebu automobilebi. Liderbeti, qoveltvis lideri. Aghmoochinet tavsakhurshi superprizi. 10 2018 tslis Toyota Corolla. Zedazeni. Abara. სამშენებლო და სარემონტო მასალების ჰიპერმარკეტი მოდუს იქთავაზობთ 40000-ზე მეტი დასახელების პროდუქციას. Modi modushi misamatze Tbilisi Kakhetis gzatketsili nomeri 65 Agladzis kucha nomeri 41 Batumshi Pushkinis kucha nomeri 18 Drobotsi modusi ashene momavali dges მას ფალტების სამუშაოები მიმდინარეობს მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ კაჩაგანში. Როგორც ადგილობრივები ამბობენ, ადრე ამ გზაზე ინფრასტრუქტურა მოშლილი და ამორტიზირებული იყო. Ადრე ამ გზაზე არსებული მდგომარეობა პრობლემებს გვიქმნიდა. Გზები ორმოებით იყო სავსე და ვერ გადავაადგილდებოდით ვერც ავტომობილით და ვერც ფეხით. Ეხლა ძალიან კარგია. Ქვიხარია რომ კეთდება სოფელი ნელ-ნელა ქალაქზე მსგავსება. Ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ, ძალიან მოგვეწონა და მოსახლეობა კმაყოფილია წვიმიან ამინდში უფრო გვიჭირდა ამ გზის სარგებლობა. Მისი ფართი არის კილომეტრი და 140 სიგრძე. Სიგანე 5 და 5 ნახევარი. Თავის ყველანაირად მიერთებები აქვს კიდე თავისი შესასვლელები მარჯვენა მარცხენა. Samushao mimdinaros normalurat. Sofel Kachagan-ში ერთ-ერთი ცენტრალური გზის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. Ამ გზის ნაწილი 1 კილომეტრი გასულ წელს მაღალი ხარისხით დაიგო. Დანარჩენი 1 კილომეტრი ეხლა კეთდება. Ამ გზით დაახლოებით 300-400 ოჯახი სარგებლობს. Მოსახლეობას ადრე ამ გზაზე გადაადგილება ძალიან უჭირდა. Kilometri da 100 metri gzis moasfaltebis samushaobistvis 295000 lari regionaluri ganvitarebis fondida da adgilobrevi byudzhetis tanadafinansebit daiharjeba. Ჩვენი მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის ინფრასტრუქტურული ბიუჯეტის 9000-ზე მეტი მიდის გზების მშენებლობაზე.
Intensivuri samușeabii mimdinareobda randenime sofelshi romelis dasrulebulia. Matchoris khanji gazlozi dasrulebulia am kachaganis zonashi. Kachaganshi xteba ekhla mimdinareobs samușeabii. Samușeabii shesrulebulia daakhlobit 60%-it. Gamarjobuli kompaniya ari kvenipneli, romelis mushaobs damakvaqopileblat, gegma grafikit, sedamkhedvelobas uzevs optimal grupi. Matchuri ჩვენი თანამშრომლებით აქტიურად არიან ჩართულები და ერთ სიტყვით შეიძლება ითქვას რომ დამაკმაყოფილებლად მიმდინარეობს სამუშაოები მისი ხარისხიდან გამომდინარე, ვადებიდან გამომდინარე. Თვითონ პროექტი ღირებულება შეადგენს კაჩაგანისას 295.000 ლარს დაახლოებით რა. Ხო და უახლოეს პერიოდში დასრულდება ალბათ სადღაც აგვისტოს 20 რიცხვამდე სამუშაოები დასრულებული იქნება. Ეს არის თანადაფინანსებით გაკეთებული რეგიონალური განვითარების ფონდიდან ფინანსდება 94%-ით, 86%-ით ადგილობრივი ბიუჯეტით. Sopel Saimerloshi Sabasho Bagabaghis mshenebloba aktiur fazashi shevida. Rogorc CPS-e memontaje Nikas teknikurma direktorma ganatskhada shesrulebulie samushaobis 30%. Baghi ikneba evropuli standardebis shesabamisi da gatulilia 120 bavshze. Sabasho Baghis mshenebloba midi Sopel Saimerloshi gamgeobis დაკვეთი ტენდერი გვაქვს მოგებული და ვასრულებთ სამუშაოებს. Გაკეთებული არის დაახლოებით ალბათ 30% სამუშაოების. Ბეტონის სამუშაოების ნახევარზე მეტი და დანარჩენი ეზოს კეთილმოწყობა და ბოლოს გაკეთება ეგ სამუშაოები. 30% სამუშაოების ალბათ გაკეთებული. Რამდენი წელია რომ ეს სურვილი ქონდა ხალხს რომ სოფელში ყოფილიყო ნორმალური საბავშვო ბაღი და ეგ ისა კიდევაც სოფელსა რომ დაიწყეს და აკეთებენ და ყველა თვითსა სიხარულოა და სოფელში სოფლისთვისაც გამოსადეგარია და ბავშვები ყოველთვის საჭიროა ნორმალური ბაღი იყოს და ძალიან კარგი ამჟამად აქ მეზობლად სახლში არის ეს საბავშვო ბაღი ხო და მე რა ვიცი, სტრაფად მიმდინარეობს მუშაობა, აშენება და მგონი მალე გააკეთებენ საბავშვო ბაღსა და ბავშვებსაც მალე ეღირსებათ ახალ საბავშვო ბაღში შესვლა. ბაღის მშენებლობისთვის 587.000 ლარი ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაიხარჯება. Სამუშაოებს ზედამხედველობას ოპტიმალ გრუპი უწევს. საიმერლო საბავშვო ბაღის მშენებლობას მიმდინარეობს ჩვეულებრივად გეგმა გრაფიკით. Იქ არის გამარჯვებული კომპანია მემონტაჟე ნიკა, მისი ღირებულება გახლავთ 587.000. სამუშაოები დაახლოებით 30-32%-ია შესრულებული. Პრეტენზია მშენებელთან არა გვაქვს. Ნორმალურად მუშაობს, ხარისხიანად მუშაობს. Აქაც ოპტიმალ გრუპი უწევს ზედამხედველობას. Მათ შორის ჩართულები არიან აი ამ ზედამხედველობის საქმეში ჩვენი ინფრასტრუქტურის სამსახურის მონიტორინგის განყოფილების თანამშრომლები და მინდა წინასწარ მიულოცო საიმერლოელებს რომ წლის ბოლომდე ექნებათ კარგი საბავშვო ბაღი თანამედროვე ტიპის ყველა სტანდარტების მოთხოვნით გათვალისწინებული საბავშვო ბაღი. Sopel Kachaganshi 150 ოჯახს სარწყავი წყლის პრობლემა აქვს. Როგორც ადგილობრივები ამბობენ, წლებია არხში წყალი არ მოდის და მოსავალი უხმებათ. Ჯამილა მანსუროვა და სუსან იუსუბოვა მარნეულის ტელევიზიასთან საუბრისას აღნიშნავენ, რომ ისინი ღმერთის იმედად არიან, რადგან მათი მოსავალი მხოლოდ წვიმის დროს ირწყვება. Როგორც მერის წარმომადგენელმა კაჩაგანის ადმინისტრაციულ ერთეულში განაცხადა, ადგილობრივმა ხელისუფლებამ სამარხში წყლის პრობლემა მოაგვარა. Დარჩა ერთი ახალი არხი, რომლის პრობლემის მოგვარებასაც კპირდებიან, აღნიშნა ეხტირამ ამირხანლიმ. Დიდ მადლობას უხდი ხელისუფლებას, რომ სოფელში ბევრი პროექტი განხორციელდა.
ჩვენი ერთადერთი პრობლემა სარწყავი წყლის პრობლემა. Გვინდა რომ დაგვეხმარონ. Ეს პრობლემაც თუ მოგვარდება ძალიან გაგვიხარდება. Პირადადმე დავთესე თამბაქო, მაგრამ უწყლობის გამო გაფუჭდა. Როცა წვიმს, მაშინ ირწყვება. Აი ნახეთ უწყლობის გამო რა დღეში არის. Მარტო წვიმის დროს ირწყვება. Ამ ფართობიდან შარშან 2-3 კილოგრამი თამბაქო ავიღე. Ვერაფერს ვერ ვაკეთებ. Ყველაფრისთვის ბაზარში მივდივართ. ვითხოვთ რომ ჩვენი პრობლემა გაითვალისწინონ. Დიდ მადლობას უხდი ხელისუფლებას რომ ბუნებრივი აირი, ელექტროენერგია, სასმელი წყალი და გზა გვაქვს. Ჩვენ მარტო სარწყავი წყლის პრობლემა გვაწუხებს. Ნახეთ სათბური რა დღეშია. Ყველაფერი უწყლობის გამო დაიწვა. Წყალი რომ იყოს ასე არ იქნებოდა. Მარტო ერთი თხოვნა გვაქვს. Სარწყავი წყალი გვინდა. Სარწყავი წყლის პრობლემა წლები არსებობს. სოფელში სულ 4-5 არხი არის და ადგილობრივი ხელისუფლების დახმარებით 3 არხში წყალი შეიყვანეს. ბაბაქარის ტერიტორიასთან ახლოს, ეგრეთ წოდებულ ახალ არხში, წყალი არ არის. Უკვე გრაფიკი მოგვარებულია. Ახლო მომავალში შევეცდებით, რომ ეს პრობლემაც მოგვარდეს. Აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით მარნეულის ტელევიზიასთან სატელეფონო საუბრისას 9 დბ და სერვის ცენტრის უფროსმა განაცხადა, კაჩაგანის მხარეს სარწყავი წყალი გრაფიკით მიეწოდება. მან ასევე აღნიშნა, რომ ის მოქალაქე, რომელსაც სერვის ცენტრთან ხელშეკრულება გაფორმებული არ აქვს, სარწყავ წყალს ვერ მიიღებს. აღარში თისქვის და თისარხში წყალი მიეწოდება გრაფიკით. Ალბათ დღეს და გუშინ არ იყო მათ გრაფიკის დრო და გრაფიკის დღეები. აცაგანში გამარჯვების არხში, თისქრის არხში და მთის არხში წყალი გრაფიკულად ყოველთვის მიეწოდება. ეგ ის მოსახლეობა ჩემის აზრით, რომელსაც ხელშეკრულება არ აქვს გაფორმებული და წყლის მიწოდება არ უხერხდებათ მაგათ. ისაც კი წყალზე რამე პრობლემა, პრეტენზია გააჩნია, აუცილებლად უნდა მოგზანდეს ჩვენთან სერვის ცენტრში, გაიფორმოს ხელშეკრულება სარწყავ წყალზე და შემდეგ მოითხოვოს წყალი. ჩვენ ყველას მივაწვით წყალს შეძლებით და გვარად გრაფიკის სახით.